დაკეტილია ალბათ. და ნუ ილანძღებ ისო. წინ სარკე შუშა რო ჭუჭყიანია და ის წყალი რო არ ასხია. ეს უკან აყენია. რატო აყენია? უკან ვინ იჯდა? აი, ეხლა აყენია ჩემს. არ ჩანს ვაფშე, ოუ, არა ჩანს, მაგრამ ჩანს. არ არის წყალი, არა. აი ეს ის. არ არის თქო. აუ იცი რა ვქნა ეხლა ეს. კაი, მასე გადაიწובה მშრალზე. ცოტა მტვერი გავაცვინე. ჩამოვიტან რა მეთი. ბოთლით და ჩავასხამ. აუ, ხვალამდე არ ჩამოხვალ, მიდი წავიდეთ. ო, მაგრამ რა ხვალამდე კაცო ეხლავე ჩამოვალ. აუ, დიდხანს მოუნდები, მერე იქ დაგელაპარაკებიან, სანამ წყალს აასხავ, აავსებ, სანამ ის, სანამ ის. მაშინ გარედან შევასხამ. კაი. რა მეთი ბოთლი, ბოთლი მაინც რო არ მაქვს. აი იქ არ დგას, არ დევს რამე წყალთან? წყალთან მოვიყვან. გარბის, იკა გარბის. მინდა რომ სარკეებით ვისწავლო. ჩემ გასული ვარ. სახლში წავიდა? მაგერ აქ დევს რაღაცა. ეხლა სანამ ის ჩამოვა, მე ამას გავრეცხავ. აგერ. დევს ეს. всё. წავიდა სახლში. კიდე ერთი. მორჩა. აჰა, კიდე ერთად შევასხამ და ეგა. ჩამოვიდეს უთხარი. მთელი წყალი ქარმა დაუბერა და ზემოდან გადაესხა. ზემოდან გადავასხი, სარკეს კი არ შეესხა.. ტორმოზს დააჭირე? მიჭირავს. შენ მე არიფინო მგონი ვარ ძმაო. შენ მე ვინ გგონი? მიდი ვინ მგონი და ეხა ეხა იქ გგონი. ეს წყალი როგორ ამოვიდა? მე დავასხი იქიდან, იქ იდგა ჭიქა. სანამ შენ სახლში რა ჭიქა იდგა რას? ჭიქა იდგა იმაში. ძველი იმისი მიწის თხილის. წყალთან. აა. გადა ერთი მასკინი კიდე. всё, კაი. ეხა საერთოდ არ ვიცი მე წერეთელი. და იცოდე წინასწარ მითხარი სად რა არის. არ იჯდე აქ იმას ავიჯ. სად რა არის რა გითხრა? ჩასახვევი სადაც. რამე სახიფათო, ეხა რა იქით აწიე და გაატარე ეს კიდე შეწი. აი ეგრე არ უნდა შეგეწიო, მაგრამ რა ვიცი, ეხლა ზადნი ჩააგდ. აბა შეწიო და მეც შევწი. მიდი. კაი, ეყოფა, ეყოფა. გეყოფა. აქეთ, კაცო, იქ კუთხეში რაღაცა ლურსმნები და ისინი ყრია. სად ყრია? აქ იქით. აი გზაზე უნდა გავიარო. იმენა არ ვიცი. აუ ეს კაბელები ღამინდა გამორთე. ჩემ გოგოს უკვე აქვს თავისი ისა. რა ქვია მოგოს? ეხა მე თუ მკითხავ ისე კარგად გავაკეთე ეგ აკუმულატორი. არაფერი არ უნდა. არაფერი არ უნდა, უბრალოდ აკუმულატორი მიგვაქვს მაგათთვის. რას უზამენ ეხლა მაგას? ხო. ის დამაგრებული იცი რა კარგად მან? კი. არ მოახსნევინოთ. რა უნდა მოხსნა, რა ვიცი აბა. სად გავაჩერო მე მანქანა, სადაც ჩვენ გვეყენა? თუ რავი, შევამოწმოთ რაღაც მაგასთან მივიყვან, ხო? მივიყვან რისთვის? მაგის მაღაზიასთან. ხო რა, რისთვის მივიყვანოთ? რავი, შეხედოს. კი ბატონო. ელექტრობაო და რაღაცაო და რავი არა, იქ გასაჩერებელი არის, მე რა ვიცი. ძალიან ისეთი ადგილია მან, კაროჩე, მე რო დავჯდი კაი იქნებოდა, მაგრამ. ხო? დროის ამბავი ეხა ჩვენ ევაც იქ აო და მაშინ იქიდან მე წამოვა. იქიდან შენ წამოდი. ოკეი. აწიე, ჩააგდე პეში. დამაცადე, ნუ მკარნახო, ეგენი ვიცი. მთლად ისეთი არა ხარ, დილეტანტი. ო, აქეთ შეგიძლია ხა დროის ამბავი ეხა ევამ გამოიხედა. აი ისინი ჩემს მანქანაშია, ხო ის რაც ხო. იქიდე. აუჩ! რა არის? ახლოს არის? ო, არა, უკან უნდა დავწიო, არ შემიძლია. აი ეგრე არ შემიძლია ხოლმე მე წიროა. კაცო, შენ და მე ერთი გაბარიტებისა ვარ? უნდა ვიყოთ? დღისას. ქალი უნდა იყოს პატატინა. ქალი უნდა იყოს ერთი 2 და 5. მაგრამ კაცი რამდენი უნდა იყოს მაშინ? აუ, ეხა დაიწყო, ჩემი ხელი უნდა. ვა, სწავლია. ახ, იმენა სული მეხუთება. წადი თორე შეგხუთავ. როგორ მომწონს ჩემი გადავქიშტები? როგორი კუჭკუჭელა, როგორი საყვარელია. აი მართლა ხალხო, აი მეუბნებიან ხოლმე რომ ილოცავენ ძალიან პოზიტიურად და დადებითად ეხა მეუბნებიან, იმიტომ რომ ჩემი მანქანა, ვისაც უყვარ ეგ ინც, ანუ ჩემი მანქანა ეხა სხვებისთვის არის რაღაცა 2200 დოლარიანი რაღაცა წინა საუკუნის მანქანა უკვე 20 წლის და ანუ მეუბნებიან ხოლმე უკეთესი გეყიდოსო რა და იმდენად მომწონს, აი ამ მომენტში საერთოდ არ მინდა სხვა. ანუ საერთოდ დაუწყე მეც იმებს ყურება ყვითელი ენთო და გაივლის მეთქი, იმიტომ ჩამომივარდა ყბა. ხო და რას აკეთებ? რატო გადაწიე სკამი? აუ, იმენა სად? სკამი მერე ისე უნდა გადმოწიო. ეს ჩაწიე? მოიცა ერთ წუთი. ეს ჩაწიე? ავწეო მერე. გამისწორებ იცოდე ყველაფერს. უკვე ჩაგ ჩავარ და ჭაობში. იმენა აღარ შემეძლო კაცო. აი ნახეთ როგორ შევამჩნიე. აუ ეს ხელის მუხრუჭი არაფრად არ ვარ. რატო? მოშებული. მოშოულია და მოაჭერე. აღმართზე უნდა დააყენო და აწიო და თუ წავიდა, პეში ჩააგდებ აღმართზე. აწევ ამ რუჩნიკს. სად წავიდა? დაბლა თუ ჩამოიწია, მაგარ აღმართზე, ესე იგი ცუდია. ამით ნელა, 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 ნელა. ამითი როგორ მე რა ტიპი ჩამირევდა რომ შემოვარდნილიყო სუაში. მოტოციკლით. მაგიტოა რომ მე გდია ქუჩაში ყველგან რო გდია. დამოკიდების ტყევა მერე რაღაცა. ოკეი, წავედით და მერე მე რო დავჯდები, მერე ჩავრთავ. კი არ დავჯექი რამეზე. ჩავარდა ჩემი ტრაკი სადღაც. აუწი ასე დაკაჩა. რაც მომწონს ამ მანქანაში ის აღარა არის. მე სადღაც არის, დაგაკაჩავებ მე შენ. მიდი მოდის? მოდის? წახე წამო. თან ხმაურობს. ხო, დატვირთულია ზემო. დამპაღავ. всё? всё, მე რავი არ მოტეხო ის რუჩკა კაცო მერე მიხვდები შენ ხელში რო შეგრჩევ. მოკეტე. მეზობელთანაა გასული. მე კიდე მოკრძალებით გავწიე თორე. შენ გენახა ბოლომდე რო ჩავ. ესეც გადაწეულია. არა, არა, ის არ გადამიწევია. არა, ვაფშე. გადაწე. არა, ტყვანს აკუმულატორი თავზე. რომელიღა? აი ეს აქ დევს. ის მუტლუში ჩავაბარეთ. ნელა რა დაშალა მანქანა. მოკეტე ნუ მარტო, აუ როგორ მეფსიე. ყოველთვის ამ მანქანაზე ვზიან მეფსიე. რა ისეთი შეგრძნება აქვს ამ მანქანას, რომ გაფსმენინებს. სიძივეში მინდა კი რამდენი ხანი. რა ჭირ ხო გაჭირ და აი, всё. უნდა ილოცო რომ ჩას იმას მოკეტე თორე გალოცვინებ მე. გასაღები არის იქ ხო? აი, და ხელი გაუშვი ასე. იცი რაზე გამეცირა? უკვე ვაპირებდი რომ ეს ჩამომეწია სად რა მიკირდაპირ. შენ მაგასაც იზამ ერთხელაც. ეგა იგი. დავგორდები ხო? ეს რო არ ჩავწიო. მოგივა, მაგრამ ცოტა იაზრო უნდა. ეს ნახე სადაა აქ იმი. გაიყენე ეხლა ხო მოირგე მანქანა მეთქი ხო გითხარი ეხლა 2-3 წუთი არ წყვიტავს არაფერს. всё. ჩანს? კი. იქ როგორ ხარ? მე მგონი კიდევ ვერ წვდები რაღაცა. ანუ გაზი და ანუ თუ არ გინდა ნუ მიწევ კაცო. კაი მაშინ იყოს რა, всё. ეს ჩაწი ეს? ოუ, ჩემი იქ ვიყურები თეთრი მანქანა რო დგას. გაწყვიტავს ამას. მოკეტე. მიდი. წადი პირდაპირ, წადი ჩვეულებრივად წადი პირდაპირ. გასწორე რული მე თან. ანუ ეგრე არ სწორ, მიდი მიწიე ცოტა უკან. აწიე ცოტა. სანამ ავწიო წინ? ტორმოზ ფეხი ცოტა აუწი, რაღაც აუშვი. გასწორე რული ასე. აი იმასე. წადი, ბაკავოის უყურე მარჯვენა მხარეს. და ძალიან ნუ დაიწყებ თავიდან ტრიალს. ეხლა ეგრე კაია. წად, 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 კი, წად. წად, მიდიხარ, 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 მიდიხარ. კაია, კაია, კაი, კაი, კიდე, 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 მიაწექ, მიაწექ. კიდე, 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 კიდე. არ დავატრიალო? ახლა აქეთ შეტეხე იმასთან ცოტა და всё. ეხლა ჩააგდე დეში. დეში ჩააგდე, არ უნდა. არ უნდა? არ უნდა. იმას კუდს არ გავდე? არაფერს არ გადებ, კუდი სადაა აქ ამას. მანქანას მოიცა ცად. ჩემ მანქანას კუდი არა აქვს? ნელა, ნელა, ნელა. ეხლა გახდა პარიზი. ეგრეა, მიდი შეტეხე იქ. მიდი, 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 მიდი. მიდი, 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 მიწიე. იქ რა მინდა უკან ხო უნდა დავა. მიდი, მიწიე, ცოტა უნდა მიწიო, ხო გინდა. ეხლა იყოფა, დავაი ჩააგდე ეხლა იმაში. პირი იქით კაცი. მოკეტე. მიდი, მიდი, ნელა, ნელა, უკან კაცი დგას. ქალი უფრო სწორი. კიდე მიწიე, მიწიე, არ გეყოფა, მიწიე, მიწიე, მიწიე კიდე, კიდე. მიწიე. ხარ. კაი, კაი, ეყოფა აცი, თორე გამძვრა სულ. იქ რამდენი მანქანები ჩააყენეს? არა, რა გადარდებ შენ კაცო, აყენო. გაუსვა მაგას. ეხლა რა გაუსვა, რა ხელა ადგილი. აი გადი, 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 გადი. გადი თორე всё, აწი პირდაპირ მიდიხარ მშვიდად ბარგას. მოკეტენი დამცი ყადონი მოგკლავ. მე გააგორა კი ნამდიჯი. რა უნდა? არაფერი არ უნდა ეს შენ ზოლში. აქეთ გადმოიწი, აქეთ რატომ მიდიხარ ველოსიპედის ზოლში კაცო? ველოსიპედზე ზიხარ? ველოსიპედი აი? რავი რისიც არის პატარა ზოლი. ველოსიპედი ახატიე. ბოლო-ბოლო მანქანაზე ზიხარ მაგის დედაც. ნუ რაღაც ჩქარა მიდიხარ ძალიან. აუ იმედა მოტყანი ტვინი. ჩქარა რატომ მე გითხარი? არა სულ დამცინი ხარ რომ ნელა დადიხარო. ნე არა ჩქარა არ უნდა იარო კაცო, ეხა 40 საკმარისი. ეხა აქ ვერ გავაზრდ. რავი დაატორმოზე მაშინ რა ვიცი. თუ ვერ გაასწრებ, ეგ შენით უნდა განსაზღვრო, მე რა გითხრა. სულ დამცინის. კაცო, რო გავიხედე მიდიოდი იმ ზოლში და რა ვიცი, პატრული არა აი აქ იმისებია. გაგაჩერებს. არ მიდიოდი იმ ზოლში. გადასულიყავი საბურავი, მერე? არა, საბურავი ხო, არა იმ ზოლში არ მიდიოდი. ხო და მერე მოაჭარბებ. ამათ არ დაუნახია და ეგონებათ რომ მართლა იქ ვიდექი. არ იდექი, გადახვედი და მოძრაობდი. და ის იმისი და იმათია ეგ სკუტერები და ისინი დადიან. აი ხო, არ ვიცოდი. მაპატიეთ სკუტერები. აი იმხელა ადგილია აქ კაცო, რაღა იქით. არ ვიცოდი თქო. ჭმეტაში ხარ, რა, ბუჩქები კინაგამ გადააფენდი იმ ბუჩქებს. სად იყო ბუჩქი? აი რავი ეს თავწაჭკი რაღაცა ბუჩქი დაფნა თუ რა. ნელა. შე ან რას აკეთებ კაცო, ის ან იქით წადი, ან აქ წადი. თვითონაც არ იცის რას აკეთებ. მე მგონი ამ არ იცის ტარები. ჩემნაირი შეხვდა? ორი ერთნაირი? სახიფათო სიტუაციები. აი აქ წეღან იყო ხალხო ისა მოსიარულეს ზებრაზე დაეჯახა მანქანა. ჩვენ რომ მოვდიოდით. იკას მანქანით რომ მოვდიოდით. იცი ჯერ ატრია ტორმოზს. всё. აი აქ დახაზული ხო აი ზუსტად ეხლა კარგად აგაჩერებ. რო გინდა ზედ ხაზთანაც აჩერებენ, არა, ესე ვაჩერებ ხოლმე მე ცოტათი. 2 მეტრით აქეთ შეიძლება. ასახვევი სად არის არ მახსოვს და გამახსენე. რომ მივახლოვდებით, ხო, ვაფშე არ მახსოვს. ა დაახლოებით მახსოვს რაღაც მაღაზიები, კაი, მაშინ ზუსტად არ მახსოვს. შენ თუ აუხვევ, ეგ არა თუ გავცდებით, მერე იქ ქსანზე აუხვიეთ, იქით ლანჩში წავიდეთ. ქსანზე და რაგზედ ისევ ყვავია. კაცო, ერისთავის სასახვევი არ იცი? ხო და ბუნებ მე მანქანით არ დავდიოდი ხოლმე ძმაო, ვიცი დაახლოებით. ხო და ბუნებით ამ თუხებისა. სიტყვა ხო არ ჩართო კაცო? კუჩები ისე ტკბილია ჩართე, რავი მე არ ვიცი რა ეხლა აქ რომ ვზივარ, ვზივა კი არა. გიხურს ყველაფერი. კი, კი ბატონო, ხო ბატონო. არ გადო მიდი აი გაწევა აქ იპუტავს ყველაფერს. კიდე კაი მარჯვენა ზოლი გვაქვს. რატო? რატო და ერთი ზოლი რო იყოს, უკან იქნებოდა რიგი მანქანები. აქ არ ვაპირებ შენელებას, ხო არ გამოვა? აა გამოვა და ერთი მაგისის გაგვიკეთებს მანქანას. სად რატო უხვევ მას? არა, არა, კაცო, გააჩერე. აქეთ გადმოვედი. რა გინდა, რა გააჩერე? რავი, მე მწვანე იყო. არა, იმ გააჩერე კი არა, ის რატო ჩართე? და როგორ შემეშინდა. მე მგონა აქ უხვევდი ეხლა. მწვანე იყო, არ უხვევდი ხაზზე, გადმოვედი, რომ აქეთ დავიჭიროთ. ხო არ შეეშალა მეთქი კაცო. არა, ეგ ვიცი რა. არა, დავპანიკდი კაცი. გააჩერე რო. გააჩერე, გადადი მანქანით. ჩერდებოდი. არა უშავს რო გააჩერო რა პრობლემაა, სულ ესე არ ვჩერდები მე ტაქსი. ეს შუქნიშნის ქვემოთ ვაჩერებ მანქანას. აა ახლოს არ ჩაუარო ხოლმე ასე. ეხლა ახლოს ჩაუარე? არა, ეხლა კარგად ჩაუარე. აი ერთი მეტრი არის და ეხლა თუ გადმოხტა თავით ერთი მაგისიც. კარის გამოღება რო გამოაღოს უცებ რაზნიცა ერთი მეტრი უნდა იყოს, იმიტომ რომ მერე ვეღარ მოაზრ და კარს გაიტან. თვალით უნდა განსაზღვრო, ხა ერთ შეიძლება იყოს მეტრზე ცოტათი მეტი ან ცოტათ ნაკლები, ხა ზუსტად მაგას ვერავინ ვერ განსაზღვრავს, მაგრამ იმას ხო ამჩნევ რა კარგად ვაჩერებ და ვძრავ. ანუ იმეების გარეშე ზოგმა რო იცის. არა, ეგ ელემენტარული, ეგ თუ არ იცი, ვაფშე არ იცი მანქანა. აუ, მე მჯდარ ვარ სხვებთან და ხო და ეგ არის არ ცოდნა და აი ვინც ამბობს რომ ვიციო. ხო და იცის, ბევრმა იცის მას, მანქანაში ამბობს იციო, მაგრამ არ იცის. შენ ვიცი რაზეც იძახი და ეგ ძალიან კატასტროფაა. აი. ძალიან არ ცუდმა. რესკი დაცვρα და გაჩერება. აუ, იმენა აი ის კაცი აღარ ამბანის არ ცოდნაა რა. აუ, შენ ეს კიდე გაიჩითა? საოცნებო კაცი. ო როგორ მომწონს შენი მანქანა, აი პროსტა ვერ წამოვიდა. ეს აი უყურე, სულ ჩართულია. ხო. ამის გამორთვა სადაა ვერ მივხვდი მე სად უნდა გამორთო. არა. აი ვერ ხვდებ. აი გამორთვა ეს არის. ესა? ხო. მერე შენ დალოცვილო. მე მეგონა გინდოდა. ეს რა არის ეს? არ გავიჩხირო რა შპრიცები და რაღაც. მე მეგონა გინდოდა ძმაო. მეგონა, აი მინდოდა რა ვიხა ვიდეო გაქვს ჩართული და რანაირად. დაუწიე. რა გამორთე ვაფშე ნელა აქ. ეს უხვევს ხო? რა ვიცი კაც მიდი არ მიყევი ნელ-ნელა. აქედან იწყება ხოლმე ნო ხო ძირითადად და ეხლა თან დროც რომელია, ანუ 4-ის მერე იწყება რა. 5:25. დაწყებულა ესე იგი. აუ როგორ გავიდა ეს დღე? ერთ გავიდი. ნუ მანქანა ჯერ ჩემი უნდა გავრეცხო. გარეცხო. 4 ლარი გაქვს აქ, всё, მანქანის გასარეცხი ფული არის. ქაფით გავრეცხავთ რა. კარგად, გარეთ ვაფშე არ გამირეცხია და აი წვიალებდეს იქნება შავი ფერი რო არის. თან ისა. ეხა აღარ აწვიმს და. ნუ ერთი გარეცხვა არ იკუთვნის? ხო, მთავარი ეგ არის, ანუ ისა დაქოქვის დროს და ანუ აი დაძვრის დროს და შენელების დროს აი აი დისკომფორტის გარეშე რო იმას შვები, ეგ უკვე ნიშნავს შენ უკვე შემდგომ ეტაპზე ხარ რა. რაღაცას გრძნობ რა. მანქანაზე ხო, აი მანქანაზე რო ზიხარ, რომ მიდიხარ ელემენტარულ რაღაცა აი ვაფშე გონზე აი მანქანაზე ტორმოზი და გაზი აი ფეხით უკვე გრძნობ მაგას, რომ ნორმალურად რო იმას შვები. მინდა მე რა წავიდეთ ამითი. აი იქა. თბილისი რა ქვია? გალერეა კი არა. ბოლოში როა რა ქვია, ზღვარ მახ. თბილისი მოლი. ხო, თბილისი მოლში. აი. წავიდეთ მე დავჯდე. და იქ დავაპარკინგო. მე დავჯდე. აუ კი. შენ აი ვერ დააპარკინგე, ამას ადგილი არ ეყოფა დიდია. იდი და გაგიშვ. აუ მადლობა მითხრეს! გითხრა ხო? კი ესე მითხრა. ხო გაგიშვა, ანუ ეგრეა, იცი რა არის ასე დროს არ უთმობს ბევრი და მაგიტო გითხრა. მე დაუთმობ ყოველთვის. იმიტომ რომ მე რო არ მithმობენ, ვიცი შენ არა, იცი რა არის, შენც დაგითმობენ მერე, ეგრე არ არის. მე აი ძალიან თუ არ გეჩქარება რამე ეხლა, აი 5 წამი და 10 წამის ამბავი და კაცი არის მადლიერი და გაჩხერილია იქ და გამოსვლა უნდა და მიდიან და არავინ არ და ხელი დაგიწიება. აუ ეს თან ტაქსისტებს ჩვენ ეხლა ტაქსისტებს ძირითადად სულ ტაქსი ვინც ვმუშაობთ, ერთმანეთს ისე უთმობთ, რომ ერთმანეთის ვიცით. ესენი იქით რატომ მიდიან? მე არ მინდა იქ. ხო, არა, შენ ეხლა იმ შუქნიშანთან მარჯვნივ და ცოტა მიწი, ცოტა ზებრაზე დგახარ, ცოტა მიწი, კიდე. всё, კაი. იმიტომ რომ ზედ ზებრაზე იდექი და კაცმა ვერ იმას ქნა გამოიარა. რა გაფრინდები. არა, იდექი კაც. არა უნდა გაფრინდ. აქ სად წახვალ? შენ პირდაპირ და მარჯვნივ მერე სვეტაფორთან. დამატებით ის არის რომ აქ ასე ზემოთ ეგ არის შენი. მწვანე უნდა იყოს ეგ. აუ სად ჩართო შენ? წინასწარ ჩართე ხოლმე ოკოდ იმით რომ ხო, მაგრამ შეატყობინე. აცი შეგეძლო. აქ უნდა ავიდე ხო? ხო, აი ნიშანი არა ინდოს ეხლა ცოტა დაუჩქარე, ცოტა მწვანეა და მე მაშინია იკა. არა, მიდი, ეხლა შეანელე შესვლის დროს შეანელე, აი უდერ ძალიან ისე შეანელე. რესკად. ხო? ხო, არ უნდა ეგრე, კაცო, აქ ეხლა ისეთი არა, აი ზოლი გაიჭირა რა, გაგიჟდა კაცი შენ, მე არ შეიძლება ეგ. აუ გაგიჟდა და გაგიჟდეს. რა ვქნა? ანუ მძღოლი რო ხარ შენ? ანუ როდესღაც ხო შენც ისწავლე და ხო უნდა მიხვდე რომ ადამიანი სწავლობს რა საჭიროა ეს? მაგას ფიქრობს ეგ ეხლა სადღაც მიდის. აუ არა ეხლა მერე რა აი ამ ნელა ამ ზოლზე იარე. ან შუა დაიჭირე, შუა, აი ეს შუა გადადი ნელა. არ მოდის არაფერი. არა, უნდა ჩაახლო, გაიხედო და აი შუა ზოლი არის ყველაზე კაი. აი თუ მიდი. თუ კაროჩე, ანუ შენი ზოლი აი ვერავინ ვერაფერს ვერ გეტყვის, იმიტომ რომ მარჯვნივაცა აქვს სავალი, მარცხნივაცა შუაში მიდიხარ. ვერავინ ვერ გისაყვედურებს. მაგრამ აი ეს ერთი მარტო ერთი სამოძრაო ზოლი რო არის, აი ეგაა პრობლემა. იქ მერე გისიგნალებენ უკნიდან, იმას არა უნდა, იმას ასე უნდა, ისე უნდა და მთელი პრობლემები მან იწყება. ეს ეხა შუა ზოლზე. ეხლა ეს რო გადმოკვეთა, ამან აქ ხო არ შეიძლება გადაკვეთა, არ არის წყვეტილი, თუ შეიძლება? ანუ ნელა არ დაეჯახო და მერე გესვი. არ მივდიოდი ისე რომ ეხლა მაგას მე დავჯახე. მიდი, მიდი, ცოტა აიღე აქ და გადი, გადი. მეტი არ უნდა, მეტის აღება ამდენის, კაცო. წადი, წადი. აი აქ პირდაპირია ამ ზოლში. და აი მერე ამის შემდეგ შუქნიშანთან მარჯვნივ. თუ გინდა, კი ესე ჯობია. მინდა კი, მასე უფრო ადვილად ავალ. ეს შუა ზოლია, ეხლა აქ ეს სამზოლიანია. აქედანაც შეიძლება ასვლა, მაგრამ აი მე არ მინდა. აქ ცოტა გამოწიე მანქანა, კაცო, გაასწორე, წადი. ეხლა ხო ნელა უნდა დავიჭირო, უკვე ჩავწირი. რაღა უნდა დაიჭირო ჯერ, კაცო, ჯერ ადრეა. აი, აქედან შეიძლება ჩართო. აზი კი ჩართული ისე და გადადი. გადადი მოგენ ზოლში. მწვანე არის, შეიძლება ვანელებ. ძალიანაც ნუ შეანელებ. წეღან ხო ნახე როგორ შემოვარდა ის. აა ის ნელა ის შემოვარდა, მაგრამ შენ შუქნიშნის უნდა ჩერდებოდი. გავატარო? გაატარე აბა დაეჯახი. არა, ხო შეიძლება აცი იძულებული ხარ მაინც გაატარო, იმიტომ რომ ანუ ის ვიკურისხე რომ ის რომ მოაბრუნებს შეიძლება მე იმას ვქნა. მიდი, მიდი, გაიარე, ნუ ელოდები, ახლა მისიც შეცდომაში შეყავს. მიდი, გაიარე. იმიტომ რომ შენც ხო ანელებ, მერე იმას გონია რომ მithმობსო და მერე ანუ მე იმიტომ ანელებ რომ ვუყურებ, გამოდის, არ გამოდის, რადგან ვერ ვხვდები. ო ძალიან ანუ უნთია და უკვე მასე მიხვედრა ეხა 100% ძნელია ეგ ისეთი სიტუაციაა. რომ არ გაჩერდეს არც ის და არც მე ხო შევაჯექით ერთმანეთს. ხო მაშინ შეაჯექით და რა უნდა ბედი ყოფილი. მოკეტე. მიდიხარ ეხა ეს ხო იცი რომ ქუჩა. რა ქვია არ ვიცი. ჩვენ რომ ამ აქ მე აი სულ აქ ვასქამსაწვავ ბიო. ხო. და მანქანასაც აქ βρეცვავ. ნელა ნელა გადადი აქ. შენ მერე იქამდე უნდა წაატორმოზო, იქ ბუგაროქთან არ უნდა წაატორმოზო, თორე. მე იქ რო გადავიარე მივხვდი. თორე მერთხელაც გასწვრება ყველაფერი მანქანას. როგორ ჭეს ეს გაწვა. აქეთ ეხლა, აქეთ ეხლა, აქეთ გადმოწიე. გაწიე ხელი. ო, ხელი არ სარკეში მეფარები. კაი, მეტი ამდენი არა, კაცო, სად გადავიდა პროტეზი? გაჩერეს, ნუ მეუბნები. აუ, ეხლა გაატარე, ეგ შედი, შუამდე მიდი. შუამდე მიდი. აი ესე მიდი ეხლა, წადი, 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 იმასაც უყურე იქით, აუ ისე დადია. ანუ პროტივზე გადახვედი. უკვე იმდენად გადახვედი. იქ დახაზული არაა და პროტივზე ვიყავი გადასული. აბა, პროტივზე იყავი. ხო. გაჩერე! ხო, იმიტომ რომ იქა ეგრე გაჩერე და დავდგები. აბა, ჯობია გაჩერდე, იმიტომ რომ პროტივზე ხარ გადასული. გაჩერე! ხო და ეს გერმანია არაა, ის ევროპა აქ დახაზული ნახევრად არაა. აი ახაც ეხლა აქ ხო არა შუაში დახაზული და იქით რო გადახვიდე. აგე გადავიდა ის ნახე? გადავიდა და გადავიდა, რა შენც უნდა გადახვიდე? რამხელა მანქანა გადავიდა და მე რო გადავიდე რა? გადადი და გადადი და მე შედეგი იქნება ცუდი. ეხლა აქ აქეთა ზოლში უნდა ვიდგე, ხო, სადაც ვდგავარ? აქ ნელა ნელა აქ ნელა აქ ნელა. ჩვეულებრივ მიუყერე იმ შავ მანქანას და ადის ზემოთ და ჩაუხვიე მე, ხო იცი გზა. ჩაგიხვევ კარგი. გაჩერე, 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 გადადი. იმენა ისა აქ მე ხო ვზივარ, აქ მე დავაჭირე, ვითომ მეგონა რომ როლზე ვიჭირ, ოპა, ტორმოზი. ოპ, გააჩერე მეთქი და ფეხს ვაკაჩავებ. ისე ხო იცი, მან დააქვთ იმათ სასწავლო მანქანებში. მაგათ აქ და ორი თავი აქვს იმ კაცს სადმე რომ გააჩერე, გააჩერე. და მიაჭირე ხო იქ? მივაჭირე და რაღაცა გააჭირე! რაღაცა ტორმოზი არ არის, კაცო, გაუშვა მეთქი, მიდი. აქ არ გავიხედო, პირდაპირ ავიდე? მიადი პირდა რაღაც უნდა გაიხედო, მწვანეა, კაცო, მწვანეა, შენია პირდაპირ მიდიხარ. დადგე აბა შუაში. აგე ბებია გადმოვიდა. ო, ეხა ბებია თუ გადმოდის, მაშინ უნდა გააჩერო, იმიტომ რომ აქ ნელა, ნელა, ნელა. კი, შეხვალ, მიდი, მიდი, მიდი. აქ ის კი, ის კი არა, ის შევალ. კაი, ო, დაღვარა იმ კაცმა უკვე წყლები შენ. რატო? რატო და მოყვებოდა უკვე. აა, ეგ არც დამინახავს. ო. დაღვარა და იმშობიარა. აბა ესენი გაგვატარებენ თუ რა ვქნა? ბიჭი გაჩდება.. აი სკუტერი. მიდი, მიდი. ავი გავატარე მაინც. რა გაატარე ეგაც. გლოვო იყო. დღეიდან ჩვენ გლოვო და ისინი აღარ დაგვჭირდება, აგერ მყავს მე. აი სანამ შენ სახლში მიიგდან, იქნება ის. რატო ეხლა ნელა მოვდიოდი? ანუ იქ შაურმა ძალიან ახლოსაა და რა. არა, დღეს მე მგონი ნელა არ არა, დღეს ნორმალურად, თავიდან ცოტა ჩქარა მოდიოდი. დაჟე. ხო. იმდენი მეძახე. თავზე ხელი აიღე და. ო, დროა უკვე, თორე შევღონდი ქალი. ხა ჩავრთავ. მუსიკა მინდა. ნელა მიდიხარ. ცოტა გამტვირთვა მინდა და დავისტრესე. გამტაქსე და თაფლა კვერი ვიყიდე და შევგაჭმევ. ქუჩის მტვი ვარ და აი და. აიღე? თაფლა კვერს გაჭმევ. აუ თაფლა კვერი მაჭამი თუ გინდა ის. არ გინდა თაფლა კვერი? გინდა ძუძუ მაჭამი. არა, ძუძუს არ ვაჭმევ, ესე ყოველ მეორეს მე. ძუძუ მარტო ბავშვებს. ისიც ყოველ მეორე რას ქვია? ჰა? ყოველ მეორე რას ქვია? ყოველ მეორეს. ყოველ მეორე ვარ, თავზე ვარ, ზემოთ. აი ეს მე რო გამომეკიდა ის ძაღლი, ოხ, კი არ დამავიწყდა. ისე უკვე აი რო შეხედავ რა აგრესიული ძაღლები არიან, აი რაღაცა აი დგომით კი არ მომწონს ამათი. ნახე როგორ იყურები. ეტყობა ხო რომ ცუდი ძაღლი. გაუსვი ცოტა თუ გინდა. არა კაცო. რას აშვები? აქ არ დაუსიგნალე კაცო. ადი ადგილი არ არის შენს მიწიე ის რული იქით. არა, ბიჭო. მიდი, მიდი. არა, აუ ვაფშე წამომიწვა. წამოგიწვა კი არა, 1 მეტრის იქითაა და გამორჩა ეს მუსიკა. იმას არ გადაუვარო და საბურავი არ გახეთქო, ძაღლი კი არა. რას? რას და უყურე შენ საქმეს. ძაღლი იწვა. ძაღლი არა, ეს ძაღლთან რა უნდა ძაღლი იყო მეტრა ნახევრის იქით არ გადაუვარო. მეტრა ნახევრის კი არ წინ იყო. არ იყო. გამოთიშე. უშ. მიდი, მიდი. მიდი მიაწექი კაცო ცოტა. მოკეტე. მუსტანგზე ზიხარ ბაბა. მოკეტე თქო. აა, ჩემი ადგილი აბა. ჩემი ადგილი იქ სულ არის. იქ დააყენე ეხლა ის პაკრიშკების ის კვალიც ეტყობა და ზუსტად მასე დააყენე როგორც იმას კი გამოწეული არ იყო. აა, კაი, სწორად ხარ ეხლა პირდაპირ წადი. კაი, კარგია, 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 კარგი. მიდი, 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 მიდი. ოპ! ო, თავი მივარტყი შუშას. მოკეტე. გაგიჯდა ვარდი. არა, სულ იყო ჭკვიანი ხალხო. ჭკვიანი რა, არა. რატი შუშები ხო არა შემოწირულა? ვინმე შუშა ხარ შენ, შუშა. всё, ეხა დილით მშვიდად იყავი, არ გექნება იმის პრობლემა. აუ, ეხლა დაიქოქება. დაიქოქება, არ დაიქოქება, გაჭმა. აკუმულატორი კიდენია, იმენა ბომბა. ესე იგი 3-4 წელი აკუმულატორის პრობლემა არ მაქვს. გად მოდი და გად ჩამიკეტე კაცო, ვერ ვაღებ. უი, უკვე ჩავკეტე, ხო. მიდი რა, აი ჩემი ნებართვის გარეშე მანქანიდანაც ვერ გადმოვა. ეს წაიგე. გესმით? მანქანიდანაც ვერ გადმოვა. მიდი და. აბა ნახე ჩაიკეტა? კი, უკან ჩაკეტილია. შენი ჩაიკეტა? კი, კი. ხო მაგაქვს შენი გასაღები იქ? შენ მანქანაში დევს ტკბილეულობა ბავშვებისთვის. კაი, როგორ ზუსტად დავაყენე, ნახე? ზუსტად ჩემ ნადგომზე. იქ უნდა და აი ხო ხედავ ეხლა იქ. ხო. პაკრიშკების კვალიც. ხო. ის შეწეულის ხო. აკუმულატორი ბომბა. ბომბა. ხო, ხო, ხო. გავაღე მანქანა, გადმოიტანე ის რაც აი, წყლები მე დავღვარ არა. აქეთა, აქეთა? მაშინ აიღე, თუ მაქეთა. გავიყინე მეც სია, შია. მაგრამ შიმშილი აღარ მახსოვს. ანუ მადა დამეკარგა, რომ განვიცდი რაღაცას, მადა მეკარგება. ადრე ეგრე არ ვიყავი. ეხლა ვარ. მადლობა ნინის და ღმერთს. აი, ეგას მოაქვს რა ვიყიდე. ესე იგი 20 ლარის იყო. იქ აი იცი ის 4 ლარი რატომ მაქვს? ხო. ნიკორაში 20 ლარის იყო 19 და 50 და გავატარებინე ისა, ჩემ ბარათი. ანუ ნიკორას ბარათი და ის მომცა ხო? ხურ. უი, აქ რატო იყავი მართლა კვერი ვარ შერშენით. ხრენი ვიყიდე. ბონიკარებში იწვა და იქ მელოდებოდა. ეს მოვტანე ევას. ეს იყიდე გასასინჯად, არასდროს გამისინჯავს ეს, აუ სულ დამწვეულანა. არასდროს გამისინჯავს ეს. და ეს უნდოდა ანდრონიკის პეფსიო და პეფსი არ იყო იქ და.